Ბოლო ორი დღის განმავლობაში ქართული ოცნება წინა საარჩევნო პერიოდში შესაძლო პროვოკაციებზე საუბრობს და ოპონენტებსა და მხარდამჭერებს ინციდენტების არიდებისკენ მოუწოდებს. მართულ პარტიაში შესაძლო პროვოკაციების უკან ნაციონალური მოძრაობის ინტერესებზე საუბრობენ. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ეს გამაფრთხილებელი განცხადებაა, ვის ინტერესში შედის წინა საარჩევნო კამპანიისას დესტაბილიზაცია და რას პასუხობს ქართული ოცნების განცხადებებს ნაციონალური მოძრაობა. თამარ წიკლაური განაგრძობს თემაზე საუბარს. თამარ, მოგესალმები და გისმენთ. Საღამშვიდობისა. Წინა საარჩევნოდ შესაძლო პროვოკაციების შესახებ პირველი განცხადება ქართული ოცნების წევრმა თამარ ჩუგოშულმა გააკეთა. ჩუგოშულმა დღეს კიდევ ერთხელ განმარტა, რომ ქართული ოცნების მიზანია 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებმა მშვიდ ვითარებაში ჩაიაროს და არ დადგეს დღის წესრიგში არჩევნების შედეგების ლეგიტიმაციის საკითხი. მისივე თქმით, ქართული ოცნება წინა საარჩევნოდ შესაძლო პროვოკაციებისგან თავის არიდების მიზნით მსგავს განცხადებებს გააკეთებს არაერთხელ და არამხოლოდ ოპოზიციური პარტიების მისამართით. მართველი გუნდი საკუთარ მხარდამჭერებსაც მოუწოდებს, რომ არ აყვნენ პროვოკაციებს. ქართულ ოცნებაში შესაძლო პროვოკაციების უკან კონკრეტული პოლიტიკური პარტიის, ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის ინტერესებზე საუბრობენ. ირაკლი კობახიძის თქმით, მათ აქვთ ინფორმაცია, რომ ნაციონალური მოძრაობა მსგავს პროვოკაციებს წინა საარჩევნოდ გეგმავს. ცა ზოგადად იმის თავაზე რომ დაგეგმილია გარკვეული პროვოკაციები, ამ პროვოკაციების განხორციელებისთვის მან შეიძლება გამოიყენონ როგორც უშუალოდ თამენთის სტრუქტურები, ნაციონალური მოძრაობა თავისუფალი ზონა, ასევე მათთან ასოცირებული ძველი თუ ახალი ორგანიზაციები, შეიძლება იყოს როგორც წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები ან სხვა ტიპის დაჯგუფებები. რაც შეხება დანაშაულის ნიშნებს, თუ გვექნება ამის შესახებ ინფორმაცია, აუცილებლად მიმართავთ სამართალდამცავ ორგანოებს ამის თავზე. რომ ჩვენ შედეგების თვალსაზრისით ეჭვია, მე მგონი არავის არ ეპარება პრინციპში პოლიტიკური შედეგები როგორ იქნება, მთავარი ამოცანა არის ის, რომ ჩვენ ეს არჩევნები მოვიგოთ თავისუფალ და სამართლიან გარემოში. ეს ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გარემო ასეთი იყოს, ამან უნდა გადაიყვანოს ქვეყანა დემოკრატიული განვითარების სხვა ეტაპს. არსებობენ პოლიტიკური სუბიექტები, რომელსაც სულიად საპირისპირო მიზანი აქვს და პრინციპში რომლის მიზანი არის, რომ ეს ასე ვთქვათ, მშვიდობიანი არჩევნები არ შედგეს. ბრალდებას ბრალდებითვე პასუხობენ ნაციონალურ მოძრაობაში. არსებობს თუ არა შესაძლო პროვოკაციების საფრთხე წინა საარჩევნოდ, თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ამბობს, რომ ხელისუფლებას აქვს ბერკეტი მსგავსი ქმედებები თავიდან აიცილოს. შესაძლო პროვოკაციების შესახებ ისაუბრა დავით უსუფაშვილმაც. პარლამენტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი ნაციონალურ მოძრაობას აქვს დაგეგმილი რაიმე პროვოკაციები, თავად პარტიაში არსებობენ ადამიანები, ვისაც შეუძლია გაუმკლავდეს თავად მიხეილ სააკაშვილს. პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა ისიც, რომ წინა საარჩევნოდ ჩვენო გარემო 2012 წლისგან განსხვავებით ბევრად გაუმჯობესებულია. მე მგონია, რომ ნაციონალურ მოძრაობაში აღმოჩნდებიან საკმარისად პასუხისგებლები ადამიანები, რომლებიც გაუმკლავდებიან ისეთ უპასუხისგებლო ადამიანებს, როგორიცაა მიხეილ სააკაშვილი, და არ დაუშვებენ არანაირ პროვოკაციებს და ძალადობრივ აქტებს. გარემო არის არა 20%-ით, არამედ რამდენჯერმე უკეთესი, ვიდრე ეს 2012 წელს. გვაქვს სერიოზული ხარვეზები, მაგრამ მე მინდა ვისურვო, რომ ეს ხარვეზები მოიხსნება და არ გაძლიერდება. კონკრეტიკა უნდა იყოს და არ არის მხოლოდ ესეთი, ასე ვთქვათ, შეფასებების საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ თავიდან ავიცილოთ შესაძლო საფრთხე. მე მაინტერესებს, მათ ხელშია, ხელისუფლების ხელშია ყველა ბერკეტი, რომ არ დაუშვას ასეთი საფრთხის რეალიზება. ჩვენ პოლიტიკურმა ძალებმა უნდა ვიპოვოთ საკუთარ თავში ძალა, რომ არ დაუშვათ ნებისმიერი სახის კონფრონტაცია, რომელიც შეიძლება იმოქმედოს, გავლენა იქონიოს არჩევნების შედეგებზე. ეს არის გაკოტრებული ხელისუფლების რეაქცია. მათ არაფერი არ აქვს, რაც ხალხს შეიძლება შეთავაზონ, არანაირი კონკრეტული იდეები არ აქვს, პროგრამა არ გამოუქვეყნებიათ, ვერცერთ რეალურ პრობლემას, რომელიც ხალხს ვერ პასუხობენ და ასეთნაირად ცდილობენ თავი დაიძინონ წინა საარჩევნო გარემოში, აბრალებენ ნაციონალურ მოძრაობას რაღაც პროვოკაციებს. ამ დროს ყველაფერი არის ზუსტად პირიქით. ძალადობა, რომელიც აქამდე ხორციელდებოდა პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ, გამოუძიებელია, კორცხელი გამოუძიებელია, ყველა სხვა მნიშვნელოვანი кейსი გამოუძიებელია. ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც ნამდვილად არ აქვს შანსი საზოგადოების მხარდაჭერა მიიღოს და ეს არის სწორედ მათი ბრალი. არა, ერთადერთი რაც მათ დარჩათ, შესაძლებელია სწორედ ეს არის პროვოკაციები, ეს არის დესტაბილიზაციის შექმნა ქვეყანაში, არეულობის მოწყობა, გარკვეული ეს ვთქვათ, ძალადობრივი ფონის შექმნა, რაც ერთადერთი, ვისაც შეიძლება აწყობს, ეს გახლავს სწორედ ნაციონალური მოძრაობა და მათთან, ასე ვთქვათ, მჭიდრო კავშირში მყოფი ორგანიზაცია იქნება თუ ოპოზიციური პარტია.
შესაძლო პროვოკაციებზე საუბრისას ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა დღეს თქვა ისიც, რომ იმ შემთხვევაში თუ ადგილი ექნება დანაშაულის ნიშნებს, ისინი სამართალდამცა უწყებებსაც მიმართავენ. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი გვითხრეს, რომ მათთვის ამ ეტაპზე რაიმე მსგავსი ტიპის განცხადებით არავის მიუმართავს. ამ საკითხზე ჟურნალისტებმა შეფასება ვთხოვეთ შინაგან საქმეთა მინისტრს გიორგი მღებრიშვილის განცხადებით. მისი უწყება ყველაფერს გააკეთებს, რომ ქვეყანაში წინა საარჩევნო გარემო იყოს მშვიდი და არავითარი დესტაბილიზაცია არ იქნება.